ეს იყო 21 თებერვალს ბოლო შეხვედრა პრეზიდენტ სააკაშვილის და პუტინის, როდესაც მან თქვა, ეს ციტატა არის: ჩვენ ადეკვატურად თქვენ ხარჯზე ვუპასუხებთ კოსოვოს დამოუკიდებლობის აღიარებას. ეს თქვენი ბრალი არ არის, ეს თქვენი გეოგრაფიის ბრალი არის. რუსეთის მოქალაქეები და განსაკუთრებით ვინც ჩრდილოეთ კავკასიაში ცხოვრობს, ისინი ამას ითხოვენ და ჩვენ ამ თხოვნას ვერ უგულველყოფთ. ჩვენთან აქ ბრძანდებოდა გრიგოლ ვაშაძე გუშინ და მას გავესაუბრეთ, არ ვიცი უსმინეთ თუ არა. 2008 წლის თებერვალში, 21 თებერვალს, უმაღლესი მთავარსარდალიო, ბრძანებს ბატონი გრიგოლი, ხვდება პუტინს და იქ, როგორც ბატონი გრიგოლი ბრძანებს, რომელიც ესწრებოდა ამ შეხვედრას, პუტინი ეუბნება საქართველოს პრეზიდენტს, რომ, როგორც ბატონი გრიგოლი ამბობს, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ამერიკელებს აუცილებლად ვუპასუხებთ კოსოვოს გამო, ვუპასუხებთ თქვენს მაგალითზე, თქვენ არაფერ შუაში არ ახართ, მაგრამ თქვენი ბიოგრაფიის ბრალია ეს ყველაფერიო, რომ ჩვენ გეოგრაფია რო ეთქვა ჯობია. ბიოგრაფია თქვა. მან ბიოგრაფია. უფრო გეოგრაფიის ბრალია ვიდრე ბიოგრაფია. გეოგრაფიაც ბევრ შუაშია ჩვენს ბევრ უბედურებაში ისტორიულად, მაგრამ მე თუ ყურში კარგად მესმის, მან თქვა ბიოგრაფია, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი.